საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქრის ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2821 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღეს არ გაზრდილია და შეადგენს 280,693 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 68,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ვამუშაოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევდეთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 30. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი და ეს არის 17. 30 და 17. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 12. 30, 17 და 12. მეოთხე ბურთის მოლოდინში ვარ. მეოთხე ბურთიც გზაშია. და მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 31. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 30, 17, 12, 31. ახლა კი ბოლო და გადამწყვეტი ბურთის დროა. მაშ ასე მეხუთე ბურთი არის 4. ოთხიანით დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია, ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 30, შემდეგ 17, 12, 31 და 4. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2821 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გავიღიმეთ დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეა ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5:35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 280,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 800,000 ლარზე მეტი, ასე რომ მეჩქარეთ ეწვიეთ ჩვენ საიტს ლოტო.გ ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 597-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის!.